და ასკნარო სახეობები იცვლება პრინციპში, მაგრამ ის აი ვთქვათ რაც მე დადნა კარგი კონკურენციას და ასე შემდეგ ეს ღმად არ ჩაცდომია და ლამარკი თვლიდა რომ ცხოველი თუ თავისი სიცოცხლის განმავლობაში რაღაცა ახალ მოიგონებს, ხო ახალ ნიშანთვისებას შეიძლება ეს ნიშანთვისება გადაეცემა მერე შემდეგ თაობას, ხო? და ის საყვარელი მაგალითი პრინციპში იყო ჟირაფი და ნუ ადვილად ხსნიდა ჟირაფის გრძელი კისრის მაგალითზე, რომ იმიტომ რომ არსებობს მაღალი ხეები, რომელსაც ფოთლები მაღლა აქვს, ამ ჟირაფებმა იმდენი ხანი წელეს ეს კისარი, რომ ბოლოს დაუგრძელდათ ეს კისარი და ჩამოყალიბდნენ ნუ ისეთებად, როგორებიც დღეს არიან. ადამიანის როგორც სახეობის განვითარებაში პრინციპში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩვენი ერთ-ერთი განმასხვავებელი ანატომიური განმასხვავებელი პრიმატებისგან არის ჩვენი ცერატიტი, ხო? ამ ცერატიტის ხმარება რომ დავიწყეთ და რომ დავიწყეთ რაღაცეების აღება და ხელების გამოყენება პრიორიტეტი მივეცით არა სასიარულოდ, არამედ რაღაცა ნიმფების ასაღებად. იმის მერე თქვათ ეს ითვლება რომ ერთ-ერთი ეს გარდატეხა რომელიც მიხედვითაც სელექცია წავიდა და თქვათ გამოვეყავით ჩვენი ჯგუფი პრიმატებს, ხო? მე ამა შეგვიძლია საინტერესო თეორია ამის და დაკავშირებით რაღაცა მომენტში მოუწია ძიმე ნიუტების გადატანა გამოტანა და გამოაცხადა რომ ამ შრომა კი არ შექმნა ადამიანი, იმიტომ რომ ნიუტები რო გადაქონდეს რაღაც ძიმე ნიუტებს რო დაათრო და ხელები დამიგრძელდა. აბერ კი მაინუს და იმ გავსებიო ბევრი რო იშრომაო და მაინუსი ის ქვეშ რო წამოწვაო და ფიფრი რო დაიწყო აი მაშინ მოხდა ამბავი და არა არაფერ შუაში არ ყავს ეს რას თქმა უნდა ხე მე მაშინ მე მაგიჟებდა იმ ხო ძალიან ახტაცებული ვიყავი ამ ბიოლოგიით და გაგიჟებდი და კითხოთ რა ცხოვრს მოხდებოდა ყოველთვის და ესა მაგრამ ნუ არსებობს რაღაცა გარემო ფაქტორები რომლებმაც ცვლილე რაღაცა ცვლილებები რომლებიც მე უკვე ლამარკი ხვდებოდა რომ მომავალს გადაეცემა და იწევს შეცვლას სახეობისას, ხო? ასევე სადღაცა ეს მე-19 საუკუნის დასაწყისში გეოგრაფიის განვითარება პრინციპში ძალიან დიდი ბიძგი მისცა იმას, რომ ევოლუციური მოძღვრება განვითარდა, ასევე შეიძლება დიდი ბრიტანეთის, ან არაკოლონიური დიდი ბრიტანეთის, დიდი ბრიტანეთში გულისხმობთ შოტლანდია, ირლანდია, ინგლისი, გეოგრაფიის აღწერა, რუკების შედგენა დეტალურის და თქო გეოლოგიური კვლევები დაიწყეს, თუ ნიადაგებს ამოწოდეს, ან როგორ ნიადაგი იყო და ამ მეების კვლევების დროს აღმოაჩინეს ნამარხი ფორმები რაღაცა, რომლებიც ნახეს, რომ დღეს აღარ არსებობს. ანუ იპოვეს რაღაცა ისეთი, რომელიც გაქარა. აქამდე არ დინოზავრები მიცოდით, არაფერი არ მიცოდით. გეგონა რომ აი რაც არის ეს არის და ამის გარდა სხვანაირი არასდროს არაფერი არ არსებობდა. ამ ნამარხმა ფორმებმა ნახან რაღაცა იყო რაც გაქარა და რაღაცა სხვა დარჩა, უკვე ესეთი საკმაოდ დასაბუთებული ეჭვი წარმოქმნა, რომ ცვლილება სახეობებს შორის არსებობს და ცვლილება ოღონდ როგორც აქტიური პროცესი და არა როგორც განსხვავება, ხო? კაი, პირველი ხო თავის სხვას ვერანაირად ვერაულით, პირველი ვინც დაფიქრდა და მასალა ჰქონდა საკმარისი იმისთვის, რომ ევოლუცია დაესაბუთებინა, იყო დარვინი, რომელმაც 5 წლის განმავლობაში იმოგზაურა ამ გემს ბიგლი ერქვა და მოგზაურობის დროს აკეთებდა ჩანახატებს და პრინციპში აღწერდა ყველა ცოცხალს, ყველაფერს ასეც პოულობდა და ნახა რომ არის სრულიად არაჩვეულებრივი რაოდენობა, მრავალფეროვნება არის ძალიან დიდი, ძალიან ბევრი სხვადასხვა ცოცხალი ორგანიზმი არსებობს და პირველი იყო დარვინი, ვინც დაიწყო იმაზე ფიქრი, რომ ამ მრავალფეროვნების წარმომშობი რა შეიძლებოდა ყოფილიყო, ხო? იქამდე ხდებოდა რა? იცით რომ არისტოტელეს მეორე მეცნიერება არსებობს უკვე, ხო? როგორც ან კვლევა, როგორც ასეთი რაღაცა. ხდება. მაგრამ მეცნიერება აქამდე პრინციპში იყო აღწერილობით. მეცნიერი იყო ვინ?
აი თქვა დარვინის წინა ეპოქაში ვიღაცა ლორდის შვილი, რომელსაც საქმე არაფერი არ ჰქონდა, არაფერს არ აკეთებდა, ბევრი გული ჰქონდა, ბევრი დრო ჰქონდა და ნუ დრო რითი გაეყონა, დადიოდა თავის ბავში, ან რაღაცა ისეთი სამფლობელოში, აი და იმას შეგოდა რა ქვია, აკეთებდა ჩანახატებს და აკეთებდა ჩანახატებს, ანახებდა ამ ჩანახატებს ვინს, ვინც იქვე ცხოვრობდა, შესაბამისად ეს მასალა იყოს ერთნაირი. სანამ მოძრაობა არ დაიწყო ადამიანების, ანუ სანამ მოგზაურობა არ დაიწყეს და სანამ არ ნახეს, რომ აი ძალიან დიდი მრავალფეროვნება არსებობს, ეს უცნობობის თეორიას დაფიქრებაც კი არ ჭირდებოდა, იმიტომ რომ იყო რაღაცა, რაც ყოველთვის იყო ასეთი, იმაზე ძველი, იმაზე ახალი არაფერის წარმოდგენა არ შეეძლოთ, ხო? იქამდე სანამ დარვინი აი ამ ჩვენ ბიბლიას თუ ევოლუციურ მოძრაობას შევხედავთ, ანუ სახეობათა წარმოშობის ორიჯინალ სპისის გამოაქვეყნებდა, 1840 წელს მალთუსი იყო ესეთი მათემატიკოსი, ნუ პრინციპში ეკონომისტი, თეზისი გამოაქვეყნა ესეთი, რომელშიც მთავარი პოსტულატი იყო ის, რომ ადამიანების რაოდენობა იზრდება უფრო სწრაფად, ვიდრე იზრდება საჭმელის. ხო, მაგრამ მაგდენი მალთუსმა ჯერ ბოლომდე არ იცოდა, მაგრამ ნუ ამ უკვე თქვა, რომ პოპულაციები უფრო ჩქარა იზრდება ვიდრე საკვები ამ პოპულაციებისთვის და აი ამ მალთუსის კვლევები წაიკითხა დარვინმა, თან ჰქონდა ეს უამრავი აღწერილი, უამრავი ეს რაღაცა სხვადასხვანაირი განსხვავებული სიცოცხლის ფორმები და დაასკვნა, რომ კონკურენცია და თქვა ერთ-ერთი შემზღუდავი ფაქტორი დანიშნული მთავარი იყო საკვები, ხო? განაპირობებს უძლიერესის გადარჩენას. ანუ ვინც უფრო უკეთესად არ, ვინც უფრო მაგარია, ის გადარჩება. გადარჩებას მნიშვნელობა აქვს რატო? იმიტომ რომ მისი შვილი გადარჩება, შეიძლება რომ შვილი ეყოლოს, შეიძლება რომ უფრო მეტი შვილი ეყოლოს, იმიტომ რომ თუ ბევრი საჭმელი აქვს, შესაბამისად რეპროდუქციას უფრო მეტად ჯერ შეუძლია, ყველაფერს რომ თავი გადავანებოთ და ეს ბუნებრივი გადარჩევა და ბრძოლა არსებობისათვის, ეს ორი ერთმანეთზე პრინციპში ესე ჯაჭვულად გადაბმული პროცესი შემოგთავაზა. ეხლა დღეს პრინციპში ჩვენთვის ეს არის ძალიან ლოგიკური, ძალიან ნორმალური და ვერც უშვებთ, რომ რამე სხვანაირად შეიძლება იყოს, ხო? არაფერი ამაში წარმოუდგენელი და საოცარი არ ვიცი, ყოველთვის შემთხვევაში შეგვიძლია იმედი რა რომ თქვენთვისაც არ არის, ხო? რომ არსებობს ბრძოლა არსებობისათვის, უძლიერეს გადარჩება, გადარჩება დატოვებს მეტჩოს, მისი ნიშანთვისებები უფრო გავრცელდება და მისი ნაირები უფრო გაჩნდებიო და შესაბამისად ეს იქნება თქვა ევოლუციის ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა, ხო? და ანუ უკვე ადაპტირებული ინდივიდები გადარჩებიან ბუნებრივი გადარჩევის საშუალებით და აძლევენ დასაბამს ახალ სახეობებს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ვთქვა, ხა, არ ვიცი, მეტახმებით თუ არ მეტახმებით, რთული წარმოსადგენია ხა ეს დამიან? რო ბუნებრივი გადარჩევით შეიძლება ახალი სახეობების მიღება. კაი, მაშინ შენიღავი ეს ეპისკოპოსი ვილბერფორსი ოქსფორდში 1960 წელს გაიმართა ძალიან მნიშვნელოვანი, ასეთ კარგად ცნობილი და კარგად დოკუმენტირებული დებატები, სადაც ერთი მხარე, ანუ კრეაციონისტების მხარეს წარმოადგენდა ეს ეპისკოპოსი ვილბერფორსი და დარვინის ინტერესების დამცველი იყო ტომას ჰაქსლი, რომელსაც მე ეძახდნენ დარვინის ბულდოგს, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად იცავდა ამ დარვინის ევოლუციურ თეორიას. ამ დებატების თავი, ესეთი ყველა კულმინაცია იყო რა, რომ ეპისკოპოსი კითხა ჰაქსლის, რომ თქვენ თუ ამტკიცებთ, რომ თქვენი წინაპარი იყო მაიმუნი, ამას რის საფუძველზე ამბობთ, ბებია თქვენის თუ ბაბუა თქვენის? რაზეც ჰაქსლიმ
სრულიად გენიალური მე რომ მკითხოთ რა მიპასუხა. უპასუხა რომ მე ძალიან არ მომწონს ის ფაქტი რომ მაინ ჩემი წინაპარი იყო და ამის მსხვენია, მაგრამ იმისი უფრო მსხვენია რომ წარმოვიდგინო რომ ჩემი წინაპარი იყო ადამიანი რომელსაც ამის გააზრება და წარმოდგენა არ შეუძლიაო. ეს დებატები ძალიან ისე სრულიად უნდა აღიაროთ, რომ მოიგეს დარვინისტებმა პრინციპში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ძალიან დიდ წინააღმდეგობას ხვდებოდა ეს თეორია, არსებობდა შეიქმნა სპეციალური ორგანიზაციები, რომლებიც დარვინის მოძღვრების წინააღმდეგ გამოდიოდნენ, თქვათ, რაღაცა მანიფესტაციებს მართავდნენ და იძახდნენ, რომ რას ლაპარაკობთ, როგორ შეიძლება. ღმერთმა შექმნა ეს რაც არის, ეს არის უსვლელი, არაფერი მაიმუნისგან. თავარი პრობლემა რა იყო? რომ დარვინმა თქვა, რომ ჩვენ მაიმუნისგან წარმოვიშვით. ის რომ არ ეთქვა, რომ ჩვენ მაიმუნისგან წარმოვიშვით და რომ ეთქვა ის, რასაც ჩვენ დღეს ვამბობთ, რომ ჩვენ და მაიმუნს უბრალოდ საერთო სადღაცა წინაპარი ყავდა ისე, როგორც ჩვენ და ვიღაცა თავს, ხო? ამხელად პრობლემა არ წარმოვიდგა. ირად შეურაცხყოფა თაღიქვა საზოგადოებამ დარვინის თეორია. რომ როგორ ჩვენ აი ეს ზე რასა, რომელიც დედამიწას ვაბნებ და რომელიც აჰა, აი ხა ცოტა ხანში ინდუსტრიულ რევოლუციას მოახდენთ და ამბავს, ვიცით როგორ შეიძლებოდა რომ ჩვენ ყოფილიყავით ჩვენ წინაპარი ოდესმე ყოფილიყო სამაინი. თან ეს ყველაფერი ხდება იმ დროს და იმ ფონზე, როდესაც შენ წინაპარზე ხარ თანიანად დამოკიდებული. ანუ აი საკუთარი თავით შექმნილი ადამიანები ჯერ ფაქტიურად არ არსებობდნენ, ხო? იყო ვიღაცა, ვიღაცას ჰქონდა დიდი მიწა და დიდი მქონება და ამ მქონებაზე იყო მერე და იმ შენ წინაპრის მქონებაზე იყო მერე დამოკიდებული აი იმ კონკრეტულ დროს შენ როგორ იქნებოდი. და ერაფრით საზოგადოება ვერ შეეგუა იმას, რომ შეიძლებოდა წინაპარი აი ძალიან უკან უნდა გაიხედათ და ვერ გაიხედეს ესე უკან, ამიტომ იყო ძალიან დიდი პრობლემა ამ დარვინის მოძღვრებასთან დაკავშირებით და ეს პროტესტი. იმავე პერიოდში მორგანი რა არის და მენდელი, მადლობა, მენდელი აქვეყნებს თავის კვლევებს, მაგრამ 1900-ში მენდელის კვლევებს არანაირი გამოხმარება პრინციპში არ მოყოლია, გააკრიტიკეს და უპირეს რომ რაღაცა მარაზმში იყო ჩავარდნილი და მის ამ შრომას არანაირი აზრი არ ჰქონდა და როგორც დარვინი პრინციპში მენდელიც აი მათემატიკური აზროვნება ჰქონდა, მენდელმა ერთადერთი რა გააკეთა, დათვალა. მეტი არაფერი არ ჰქონდა. შეაჯვარა და დათვალა. სტატისტიკურად დაამუშავა ექსპერიმენტული მონაცემი, ხო? და დღემდე 21 საუკუნეში დღეს, ხო, 100 წლის მერე გავართ ისევ მენდელის გენეტიკაზე. ანუ შექმნა გენეტიკის საფუძველი მარტო იმიტომ რომ დათვალა. მანდა ცოტა სხვანაირად შეხედა პრობლემას, იმიტომ რომ მენდელს ძალიან ბევრი რაღაცაში გაუმართლა. ვთქვათ, გაუმართლა, რომ ეს ნიშანთვისებები დამოუკიდებლად მემკვიდრეობდნენ მართლა და არ იყვნენ რაღაცეებთან შეჭიპულები, ხო? გაუმართლა, რომ ის ნიშნები, რომელსაც ის უყურებდა, იყო სხვადასხვა ლოკუსზე ამ ქრომოსომებში, ხო? და ერთმანეთში აი კროსინგოვერი არ ხდებოდა და გადანაცვლება არ ხდებოდა და რაღაცა სრულიად ახალი არ წარმოიქმნებოდა, ხო? ბევრ რაღაცაში ძალიან გაუმართლა. მთავარი მისი მონაკვეთი და მონოპოლარი და წარმატების საფუძველი იყო ის, რომ დათვალა უბრალოდ, ხო? დღეს მე უნდა მეოცე საუკუნეში დაიწყო ეს ყველაფერი. დღეს ჩვენ გვაქვს თანამედროვე სინთეზის თეორია, ანუ ევოლუციის თეორია ისეთი როგორიც დღეს არის, ქვია სათანადო სინთეზის თეორია და ქვია სინთეზის თეორია, იმიტომ რომ დარვინიზმი და მენდელი გავაერთიანეთ, ანუ გენეტიკური საფუძველი დაუდეთ პრინციპში დარვინის კვლევებს. იმიტომ რომ დარვინმა უბრალოდ აღწერა და ჰიპოთეზა გამოთქვა, მაგრამ გენი არ იცოდა რა იყო, არ იცოდა რომ დნმ-ი არსებობდა, რაც ასევე არც მან მორგან მენდელმა არ იცოდა, აზე არ რა უჯრედი არ იცოდნენ რომ არსებობდა. იმაზე დნმ-ზე და ცილაზე და გენებზე და ამბავზე რა აღარ ვილაპარაკოთ, ხო?
და დღეს ჩვენ გავართ ისევ ამ დარვინიზმზე და მენდელიზმზე, სულ არის ამ ევოლუციურ მოძრობაში რაღაც ახალს მოიგონებენ ვითომ, არა. და გადის 20 წელი, არის დიდი აფეთქება, გადის 20 წელი და უბრუნდებით ისევ უკან დარვინს, იმიტომ რომ ვთქვათ იაპონელებს ჰქონდათ რაღაცა აი წინას 80-იანებში ამ საუკუნის რაღაცა ახალი თეორია, რომ ვთქვათ დარვინი არ არის მართალი, მაგრამ ეს თეორიაც უბრუნდება ყოფილი იქნა, ხო? მე დღეს ძალიან მიჭირს და არ მესმის კატეგორიულად როგორ შეიძლება, მაგრამ ნუ აი 120 წლის წინ ხალხი იბრძოდა და ამტკიცებდა იმას, რომ ევოლუცია არა, არსებობს კრეაციონიზმი და დამთავრდა. არსებობს აი ეს ღმერთი, რომელმაც შექმნა, რომელმაც გააკეთა, არანაირი ბუნებრივი გადარჩევა, არანაირი survival of the fittest, არანაირი დამემტრე, არაფერი, არა მუტაცია, არაფერი, არა, არის კრეაციონიზმი. თქვენ როგორ თვლით? აი ხა, ეს ჩემი ლექციების კურსი არის რა, ხო? აი ის რაც პრინციპში ყველამ უნდა იცოდეს და ყველას უნდა ისმენს, აი რაღაცა ძალიან ბაზალური, მე თქვენ ხო ბიოლოგიას როგორც ასეთ პრინციპში არ გასწავლოთ, ხო? ბუნებისმეტყველება, აი რაღაცა ძირითადად. უნდა ეთმობოდეს თუ არა თქვენი აზრით კრეაციონიზმს იგივე დრო რაც ვთქვათ ევოლუციურ მოძღვებას, ევოლუციურ თეორიას ეთმობა. აი სამეცნიერო კრეაციონიზმს როგორ უნდა ეთმობოდეს თუ არა სამ რაღაც ამბობენ ფორს, ხო? ვიღაცამ შექმნა რაღაცა და მორჩა. ხო, მაგრამ აი მთელი ევოლუცია ჩავატია ერთ ლექციაში, ისიც შეიძლება. თეოლოგია ძალიან მეცნიერებაა, ხა თეოლოგია ეგრე არ არის. ხო, მაგრამ კრეაციონიზმის ახსნა შეიძლება რაღაც დაიყალიბოს. აი ისე რო შევაზავოთ თქვათ აი როგორც ბიბლიაში არის რომ ერთი დღე იქნა ნათელი და აი ხო ჩვენ ხომ არ ვიცით ეს ერთი დღე რა არის ეს ხო სიმბოლურია შეიძლება ის იყო 1 მილიარდი წელი ნუ თქვათ საერთაშორისო ემთხვევა თითქოს ამას განთავისუფლება კეთახვები მაგაში აბსოლუტურად რომ თითქოს ემთხვევა ის რომ იცის განშორდას რომ ნელი და ნათელი დაიხადოვნება რომ გვაქვს აი community player ხო რომ თიხაში ჩაისახა თითქოს ის ნაწილი ემთხვევა რა ხო აი მაგას ხო, შეიძლება შეიძლება. ადამიანის განვითარებაც რაღაცა ეტაპურად დაიყო ბიბლიაში, თუმცა 2 მილიარდი წელს განმავლობაში. ბიბლია დიდი ხანი აღარ გადამეკითხავს რომ ადამიანის წარმოშობას ერთად წის წერია, რომ აი თიხისგან შექმნა და ჩაბერა სული. თანაც აუცილებელი ხომ არის, რომ ადამიანი შექმნა იყო დროანდელის. შეიძლება სუსხანაირი ხო, არა, აკა. ხო გეუბნებით, ბიბლიაში ბევრი რაღაცა არის, რაც თქვა, აი, როგორც ჩვენ ემთხვევასავით, ხო? რომ აი თუნდაც აი ქრონოლოგია როგორ წარმოიქმნა სამყარო ბიბლიაში აღწერილი, ძალიან ემთხვევა. აი, როგორც ჩვენ ვიცით ზუსტად, ხო? აი, ნამარხი ფორმებით, გენეტიკური ანალიზით, აი, carbon dating-ით, რომ ადამიანი იყო ბოლო, ბიბლიაში წესია, ხო? რომ ჯერ რაღაცა ბლენდნელი და ნათელი, მერე წყალი, ხმელეთი, მერე და ის ხო, წვერი რომ იყო ქაოსით დაიწყო ყველაფერიც არის ბიბლიაში. ხო. აი, ბევრი რაღაცა ემთხვევა პრინციპში. და თან ისიც არის განსათვალისწინებელი, რომ ეს რომ იქნებოდა, ამ ხო არიწოდნენ, არის დიდი აფეთქება ეცოდა რაღაცა. რა დიდი აფეთქება? რა გენები, რა ნამარხები. აგერ 1900 წლამდე, 1800 წლამდე საერთოდ მე-19 საუკუნის დასაწყისამდე საერთოდ ითვლებოდა, რომ აი ასეა დოგმა, არაფერი არ იცვლება. ეს არის და მორჩა. უბრალოდ, აი ეს ევოლუციური თეორია ბიბლიას ეწინააღმდეგება ძალიან, იმიტომ რომ იძახის, რომ ღმერთმა არა სხვა რაღაცა, აი ბრძოლა არსებობისთვის, ბუნებრივმა გადარჩევამ შექმნა და ამაში არ არის აი ეს დიადი ძალა ჩარეული, რასაც
ბიბლია გვეუბნება. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეხმერთი უნდა გამარტოთ რა არის. ეს ხმერთ მარატო არა, მაშინ ხმერთი უნდა იყოს სამა. მაშინ ხოდა, აი მაგას ვკითხობ რა, აი უნდა წავიდეთ ხოლმე, თქო, უნდა მოვიდეს ვიღაცა თეორია. იმის რევოლუცია, ანუ მიუხვდეთ და ბოლომდე გავიგოთ და ისე ან მიიღოთ. რა ვსო, რადგან ის ერთმა თქვა ის და ის სწორია და ევოლუცია. ანუ ვფიქრობ, რომ რაღაც დოზით, ანუ კარგად უნდა გესმოდეს, მე ჩემისტები რას იძახნან. მე შეიძლება გაიაზროს ევოლუცია რა ზეუნება და შეიძლება მიხვიდე იმ ჭეშმარიტ დასკვნამდე, რასაც ვთქვათ ესე პირდაპირ რომ არ მიიღო რაღაცაები. ჭეშმარიტ დასკვნამდე, აი მთელი პროგრამა ეგრე. ვერ მიხვალ ჭეშმარიტ დასკვნამდე. რა ჯორდანო? ანუ დღეს გაიაზრო დედამიწაზეიარებ და იქიდან მივიდა რომ წამდა მერტის. ხო, და მაგ წვენიდან გამომდინარე მივიდა რომ ანუ არ იქნება უსასრულო, ანუ სასრულო არ იქნება ეს სამყარო, იმიტომ რომ მერტი არ უსასრულო. ხო. და მაგიდან გამომდინარე დაასრულა რაღაც რევოლუცია მოხდა, ხო, ფაქტობრივად. კი, და დაწვეს. კი. და ანუ შესაბამისად ადამიანი შეიძლება რაღაც მომენტში მიდეს. ხო, მაგრამ მაგისტრის თეზი გვჭირდება ძალიან დიდი მეცნიერული განზა. მარტო წმენით ვერ. არა, დასასრულს. აა, ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იქნებოდა თეოლოგიის თვითება და რატო. იმიტომ რომ არსებობს რაღაც კითხვები, ხო? და მათ წესთან კითხვებზე პასუხი არ აქვს, ხო? და მეც მაინტერესებს პირადად მე რა პასუხი აქვს. აი თუნდაც ადამი ხომ არ იყო შავკანიანი. შავკანიანი ადამიანი თუნდაც საიდან გაჩნდა? ასე შემდეგ, ამის აქვს ახლა ასები რო არის. არა, არა. ადამი არ იყო შავკანიანი ვინ ვინ? ადამი. რატო არის? ვინ თქვა? ადამი შავკანიანი იყო ნამდვილად. მაშინ თუნდაც მაშინ თეთრი არ იყო და თეთრკანიანი საიდან გაჩნდა? თუ ამ ამ ეცი რა არის აფრიკაში არის არა, ანუ ეს შავკანიანი ცხოვრება, მაგრამ იმდენად მრავალფეროვანი არის ეს ანუ ფოტოგრაფიც. მე მასავა პრო. ჩემი ადამიანი ძალიან საინტერესო იქნებოდა. აა, ეხა შენ ალბინიზმს ხო არა? არა, ანუ გასუძახე რომ ამაზე არ არის, ეს არ არის თავი შავკანი, ანუ არა, ვაშინ. მოუსმინეთ რა ეხანე? ანუ როდესაც მაგრამ აი კაინი რომ გამდინდეს შავკანიანების რასა, ამიტომ ღმერთმა დაწოლა და ამიტომ წამოვიდა. ანუ არადაც მას ფარერები ნოეშილებს ახო ნოეშილებს ხო მე და ნოეშილები რატო? იმიტომ რომ ტესტი და არა დასცინეთ მამას ხამა და ხამში თამალობდა წამოვიდა ზანგები, იმიტომ რომ ერთმა დაწოლა და სამბო აი, ხო, აი, ნუ ეგ მაგალითად ეგ შეგვიძლია რომ მართლა არის სწორი, რომ ეს CT-ის თეთრკანი არის დაბალი. რაცვა არის. პროგრამი არის გაჩნდა. შეიძლება რომ დარჩას ეს იდეაში თეთრკანი მაგრამ მეორე შვილის შემოვიდა დაბალი. ეგ მან მე მგონი ცოტა სხვა პრობლემაა. მან პრობლემა იმისი, რომ აი ეს რელიგია თეთრკანიანებმა მოიგონეთ. და საკუთარ თავზე უნდა გქონოდა მორგებული. ეს სხვანაირად არ გამოდიოდა, უნდა გვეთქვა, რომ ღმერთიც თეთრკანიანი იყო და პირველი ადამიანი თეთრკანიანი იყო, იმიტომ რომ ჩვენზეა დაწერილი და ჩვენ ღმერთს იმ პერიოდში, როდესაც თქვა მონათავდათ შავკანიანი. ხო, ხო ვერი თქოდეთ, რომ ისეთი იყო. უზენაზია ის შავკანიანი წავიდა ნაშით. ხო, მაშინ ხო, ეს სულთან ეგოისტური მომენტიდან გამომდინარე. შავკანიანი სონია რა ხალხი შავკანიანია? ეს ჩვენ როს შევხვდით ამ შემთხვევაში, რომ შავკანიანი ხალხია, თქვენ შავკანიანი, შავკანიანი მორწმუნე. არა, სათოა სოციუმა ეგეთი იმიჯ მეიკერი ვინც იყო მერტის თავიდან შექმნა ის თეთროლოგი რო კითხოს ამ თეთროლოგიას მე ადამიანი მე არის ადამიანი აი ეს ხარ ერთი წუთი ერთი წუთი რა ხალხო აი ეს მაშინ არა თავის ხაზადანს გავსატონ შექმნა მე მაგრამ შექმნა გავდეს ადამიანი ხო მაგრამ ხო ვიცით როცა მარტო მოგეწონა არა არა ჰუმანოიდი რატომ დაიწყო არა არა ჰუმანოიდი
მაშინ ან ყველაფერი უნდა ჩაქვით ასტროლოგიაც უნდა შემოვიტანოთ, ან ყველაფერი მეტაფიზიკური უნდა შევიტანოთ. ხო და ეხლა თქვენ ეს არ მოგწეთ რომ ბიოლოგია სწავლობთ, ეხლა ასტროლოგია და ხო ანუ მაშინ ანუ არ იყო მეცნიერება ისე განვითარებული და არ ჯეროდათ იმ ყველა ექსპერიმენტის და დღეს ჩვენ ანუ ესე ნაცვლად რომ ხედავთ უკვე ჯერა დავხვდები რა ევოლუციას რა არის და მე ჯერა იმის რომ ადამიანი განვითარდა რა ადამიანი როგორ ჩამოყალიბდა გონებმა შესაძლებელი გაეზარდა ამის ჯერამე ჯერა იმის რომ თუნდაც ჟირაფის მაგალითად ჯერა იმის რომ კისერი გაეზარდა იმიტომ რომ ის ფოთლები მოეწყდა ეჭამა და არ მოკვდარიყო და ასე შემდეგ მაგრამ მე იმისაც ჯერა რომ მე შექნავ მერცვა და მე არ წამოვიშვით თაგვისგან არ განვითარდიყო ხო, ну მე ცოტა სხვა არა. მაშინ შენ უნდა თქვა ის ღმერთს რას ეძახი, რა? ანუ იცით ეს ან ეხლა მეთი რომელიც უნდაებას არ ანუ რელიგია, გაჩნია რელიგიასაც. მართლმადიდებლობით. ა მართლმადიდებლობა იცით? თავის ფაზ რომ მას ხუდავს. ყველა რელიგია რაღაცა დოსას ინჩარჩავს. დოგმაში ხსვავს, ხო? მაგრამ შენ იმ თავს რა აზროვნებას არ იცავს და უამრავი ატომი იყო და თქვა ის ერთი რომ მეორეს დაეჯახა და თქვა ნუ ერთი სიცოცხლის უნარო აღმოჩნდა და ეს გადარჩა და შეიძლება დავინახოთ ამაში რაღაცე ბუნებრივი ძალა რომელიც ამას ხელს უწყობდა რომ ესე თქვა ერთ წელს დაჯახებოდა რაღაცა და შექმნა ის ნუ ეხლა ყველაფერს წინ საქმე ხო მერე მაინც მენა სხვა არის მაგრამ დღეს ახლა ჩვენ რას ვაკეთებ ფაქტებს უბადი ხო ანუ იმას რაზეც მერე ჩვენი წმენა უნდა შემოვახვიოთ და გადავწყვიტოთ რა გვინდა რომ ჯეროდეს, ხო? დღეს ვწყვებით ამას. ანუ ეხლა გადავდივართ შემდეგ ნაწილში, ვლაპარაკებ მექანიზმებზე. ანუ აი ამ მრავალფეროვნების წარმოქმნის მექანიზმებზე. იმაზე რომ აი რასაც ნებეთეს ახლა გამახსენე. შენ ხატია რა თქვა რომ მე ჯერა რომ მერტის შექმნილი ვარ და არ ჯერა რომ რაღაცა თავი იყო ჩემი წინაპარი, ხო? ეხლა ვლაპარაკობთ აი მექანიზმებზე, რომელიც თქვათ გვაჩვენებს როგორ განვითარდით და როგორ შევიცვალეთ, ხო? თქვენ უკვე კარგად უნდა იცოდეთ წესით, რომ ყველაფერი არის გენებში, ხო? და გენებში წერია მთელი ინფორმაცია ჩვენს შესახებ, როგორები ვართ და როგორები ვიქნებით, ეს არის გენოტიპი, მაგრამ მე ამ გენებს რო დავუმატო გარემო პირობები, ხო? ეს გენები და გარემო ერთად. გვაძლევს მე იმას როგორები ვართ გარემოდან და ამას უკვე ფენოტიპი ქვია, ხო? ან ეს თუ ვახსენე უბრალოდ რომ ტერმინები მინდა გაგიმარტოთ, გენოტიპი არის ჩემი გენები და ფენოტიპი არის ჩემი გენები პლუს გარემო როგორს ხდის, ხო? კაი.
ვოტსონმა და კრიკმა რომ აღმოაჩინეს დნმ-ის სტრუქტურა და ვოტსონმა ეხლა რამდენიმე კვირის წინ გაყიდა მიიღეს ნობელის პრემია. გაყიდა თავისი ნობელის პრემია, იმიტომ რომ რაღაცა პროექტის დაფინანსება უნდა და აუქციონზე 2 მილიონ დოლარად გაიყიდა მისი მედალი, მაგრამ საინტერესო რაღაცა მოხდა, ძალიან ვიღაცა რუსმა ბიზნესმენმა იყიდა და დაუბრუნა. Ok. Ama pirapir gamodioda charity. Ეგეც და ეს არა რატო მე საჩუქარი მიყარა. საჩუქარი. კაი, მაგრამ რახან იმის მერე რა ვოტსონმა და კრიკმა აგვიხსნეს დნმ-ი როგორია და გავიგეთ რეპლიკაცია როგორ ხდება. ან გაორმაგება როგორ ხდება, გვესმის როგორ უნდა გადაეცეს შემდეგ თაობას, აი კოპია როგორ უნდა გაკეთდეს იმისი რაც იყო და ეს კოპია მე რა შემდეგ თაობაში როგორ გადადის, ხო? ჩვენი თვალით შეგვიძლია დავზუსტდეთ, ნუ ატომდაც ოცი მართალია, მაგრამ მიკროსკოპთან და უყუროთ როგორ ორმაგდება დნმ-ი, როგორ გადანაწილდება ორ უჯრედში და როგორ კეთდება ორი ახალი უჯრედი, ხო? ძალიან კაი საყურებელია მიტოზე. ისეთი ლამაზია. თუ ვიშოვე სადმე ვიდეო არ არის ახლა PBS ვიდეო გამქონებული ჯერჯერობით თუ ახალი კლევებია შედა. თუ ვიშოვე მოგიტან დაუძლებად კანიხოთ, ხო? მე ნელ-ნელა გავერკვეთ რომ მარტო ის კი არა რომ იყოფა ეს დნმ-ი, ხო? მუტაციები ხდება. ყოველი გაყოფის დროს წარმოიქმნება რაღაცა ცვლილება. შეცდომას უშვებს უბრალოდ ის ფერმენტი, რომელიც ახალ ჯაჭვს კერავს და რაღაცა შეცდომა ხდება. ამ შეცდომას მერე ჩვენ დავარქვით მუტაცია, ხო? და გავიგეთ თუნდაც ისიც რამ შეიძლება ეს მუტაციები გამოიწვიოს. ჯერ ერთი რომ ისედაც ნორმალური გაყოფის დროს ხდება ეს მუტაციები, მაგრამ ვიცით რომ აი ამ ესეთი მუტაციების დროს თქვენ ყოველ შემთხვევაში უკვე იცით რომ გვაქვს ფერმენტაციები გვაქვს, რომლებიც ამოწმებენ ახალგაკეთებულ დნმ-ს და მე რეპარაცია დავარქვით იმას, რაც ასწორებს ან დარღვევებს, ხო? მაგრამ ამას გარდა თქვა უკვე გაკეთებულ, გასწორებულ, მოწესრიგებულ იდენტურ თუნდაც კოპიაში შეიძლება კიდე მოხდეს მუტაცია, გაყოფას რო თავი დავანებოთ, გაყოფის დროს არა, თქვა რადიაციული გამოსხივებით რაღაცა ქიმიური ნივთიერებების ეგავლენ, როგორც ვთქვათ, კანცეროგენია. და იცით რომ თუნდაც ვირუსებს, ხო, შეუძლიათ აი რეტროვირუსებს, რომ ჩიცის ვირუსზე რომ ვლაპარაკეთ, გახსოვთ გენმოდიფიკაციას როგორ იკეთებდა. თავის გენებს როგორ შენებდა და თავის თავზე როგორ ამუშავებდა პრინციპში, ხო? ვირუსებსაც კი შეუძლიათ რომ შეგვითვალონ გენები და აი ეს მერე უკვე გასაბამს აძლევს ვარიაციას. ხდება მუტაციები, იცვლება გენები, გენი იცვლება, იცვლება ორგანიზმი და ვიღებთ აი ამ მრავალფეროვნებას, ხო? იმიტომ რომ მე და თქვენ ყველანი ერთნაირი არ ვართ და ყველა ერთმანეთს ერთფაქტის იდენტურები არ ვართ, ხო? რაღაცა ცვლილება ყოველთვის ხდება. Ну, в чём შემთხვევაში საერთოდ მეიუზი გვაქვს და ჩვენ მეიუზი ვრავლდებით და მეიუზის დროს კიდე ცვლილებები ხდება და ეგ კიდე ზის ვარიაციას, მაგრამ მუტაციებიც, ხო? ზოგი მუტაცია, რომელიც მოხდება, ვერ გასწორდება, ან ზოგი მოხდება და უბრალოდ სომატური დარჩება და მომავალ თაობას არ გადაეცემა და ეს ვარიაციაზე არ აისახება, მაგრამ არსებობენ, შეიძლება მოხდეს და ხდება მუტაციები, რომელიც მერე სქესობრივი გამრავლების გზით გადაეცემა შემდეგ თაობას, ხო? ანუ თუ ჩემ კვერცხუჯრედის გაკეთების დროს მოხდა რაღაცა მუტაცია, მე ამ მუტაციას თუ ჯანსაღი მუტაცია და ცუდი არ არის და სიცოცხლის უნარიანობას არ აქვეითებს, ხო? გადავცემ ჩემ მომავალ თაობას, ხო? ერთი გენის ვარიაციას ხალ ქვია ალელები. ალელური გენი რა არის? ერთი და იგივე გენია, ხო? ერთი და იგივე ნიშნის განსაზღვრული ორი მსგავსი გენია. მაგალითად, როგორც ვთქვა, აი თმის ფერი, ხო? ქერა და შავგრემანი ფერს ერთი გენი განსაზღვრავს, მაგრამ ქერას და შავგრემანს რო თავი დაანებო, თითონი ქერაშიც რო ჩახედო მე, ხო? უამრავი ვარიაცია. ძალიან ბევრი სხვადასხვა ტონია მე კიდე აქ ქერასი. ჟოზეფინამ კიდე გუპა ჩვენ და პერეგისით
დავიწყებთ მის გაკეთება, მაგრამ ამაზე არ ვლაპარაკობთ, ხო? ვლაპარაკობთ გენეტიკურ ბუნებრივ ქერაზე და გენებზე, რომლებიც ამ ფერს განსაზღვრავს, ხო? ეხლა თუ მე რაღაცა შევცვალე, მუტაცია მოხდა ჩემში, ეს მუტაცია გადავდა შემიძლია და ხდება ეს გადავეცი ჩემშულს, ხო? იმის მიხედვით ეს მუტაცია მას უპირატესობას ანიჭებს, თუ პირიქით უარყოფითია მისთვის, ხო? გადარჩევა ხდება. აი ახლა რომ წარმოიდგინოთ, რომ მე გამიჩნდა მუტაცია, რომლის მიხედვით, რომელიც მაძლევს საშუალებას მხედველობას და აღქმის უნარი გამიძლიერდა და თხემის წელს უჯრედები გამიკეთდა რაღაცა სასწაული და შემილია წუთში ვიკითხო 30 გვერდი. ეს რას მოხდება? თუ ამ კითხვა შემიძლია და გადამუშავება შემიძლია, ხო? უკეთესად ვისწავლი, უკეთეს სამსახური მექნება, რაღაცა უპირატესობა მექნება სხვის მიმართ, უკეთეს სამსახური მექნება, ეს იმას მარტო იმას კი ანიშნავს, რომ რაღაცა ფული მექნება მეტი. თუნდაც ის ჩემი შვილი ავადაც რო გახდეს, უფრო ადვილად გადავარჩე, იმიტომ რომ ფული მაქვს მეტი, ხო? იგივე, ეს არის ჩვეულებრივი ბუნებრივი გადარჩე. ის მუტაციები, რომლებიც რაღაცა უპირატესობას ანიჭებენ ორგანიზმს, მაგალითად, როგორც მოხდა, ვქოთ იმის დროს ანტიბიოტიკებზე გრადობა რო გაჩნდა, ხო? იმას, ვისაც შეეძლო ამ ანტიბიოტიკების, იმ ბაქტერიას, ვისაც შეეძლო რომ გაენძლო ამ კონკრეტული ანტიბიოტიკისთვის, ის გადარჩა, ხო? და შესაბამისად უშ სახეობები წარმოიქმნა ახალი. და ეს უარყოფითი მუტაციები კიდე ნელ-ნელა გამოიცვლება, იმიტომ რომ იმას, ვისაც უჭირს შვილის გაჩენა, ხო? მისი გენი ნაკლებად ვრცელდება, ნაკლებად გადაეცემა მომავალ თაობას და ბრძოლა არსებობისთვის მთავარი რატოა, მთავარი პრინციპი რა არის მისი, რომ რაც შეიძლება მეტი შთამომავლობა უნდა დატოვა. შენი გენები რაც შეიძლება მეტად უნდა გადასცე მომავალ, უნდა გააჯერო შემდეგი თაობა შენი გენებით, რაც შეიძლება უფრო მეტად, ხო? ეს არის მთელი არსი. კაი. ამ ყველაფერს ძალიან კარგი ეს ძალიან თვალნათელი და ესე თვალსაჩინო დამადასტურებელი არის ინგლისში მომხდარი ინდუსტრიული რევოლუცია, რომელიც იცით, ხო ესა? იცით. კაი, არ ორი სიტყვით გეტყვით, უბრალოდ გამინაბულ გზრადობა გაიზარდა, ხეების ღერძი ესა ღერო გაშავდა, შავზე დაჯდა შავ პეპელას ფრინველები ვერ ხედავდნენ, თეთრი კარგად ჩანდა, თეთრები შეჭამეს სულ და გადაშებდნენ ფაქტიურად ეს ბაცი ფერის პეპლები, ხო? მარტო იმიტომ, რომ ქართლები გავაკეთეთ. მარტო მაგითო. კაი, არსებობს მიკრო და მაკრო ევოლუცია. მიკრო ევოლუცია რას გულისხმობს? რომ ძაღლების ვქვათ ყველა ძაღლი, იცით, რომ ძალიან ბევრნაირია, სხვადასხვანაირებია. მარა ყველა ძაღლს ყავს საერთო წინაპარი, რომელიც იყო გელი და ეს ვარიაცია მიიღე საიდან? მიიღე სელექციით, ხელოვნურად, ხო? მე რაც მომწონდა, აი რაც მე საყვარლებოდა, ეს ცოტა უფრო გვიან და იქამდე თქვა ნადირობისთვის უფრო უკეთესი რომელიც იყო, იმ ძაღლების გადარჩევას ვაკეთებდი, იმას ვაჭმევდი, რომელიც ნადირობაში უკეთესად მეხმარებოდა, ისინი გადარჩნენ და შექმნეს ვარიაცია. მე ეს მამას რომ მიყავდა სანადიროდ, დედასაც ხომდოდა სახში ვიღაცა დაეტოვინა. იმან დაიტოვა ვიღაცა, ვინც იყო ფუნფულა და თფილი და საყვარელი და ნაკლებაგმის, რომ შესაძლოა წარმოქმნა ეს მრავალფეროვნება, ხო, ძალიან დიდი ძაღლების. და ძალიან აქტიურად ვაკეთებდით ამ ძაღლების სელექციას, მაგრამ მათ ყველას ყავთ რაღაცა ერთი საერთო წინაპარი, ხო? რომელიც იყო გენი. ეს არის მიკროევოლუცია და რატიფრო. ამათ ჯერ კიდე შეუძლიათ ერთმანეთთან შეჯვარებით. მაკროევოლუცია რა არის? როცა აი რაღაცა პოპულაციები, რომლებიც პოპულაცია რას ნიშნავს ზოგადად? პოპულაცია არის ჯგუფი ცოცხალი ორგანიზმების, რომელსაც შეუძლია ერთმანეთთან შეჯვარება და ნაყოფიერი შთამომავლობის მიღება. ეს არის პოპულაცია. რაღაცა ეს ერთმანეთთან შეჯვარება და ინდივიდები, რომ აი გაყო ერთმანეთისგან ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და რომ მოაქციო სხვადასხვა პირობებში, ისინი გამოიყოფიან ერთმანეთს უკვე როგორც სახეობები.
არ გავენ ერთმანეთთან შეჯვარების უნარს და ის გალაპაგოს და დარვინის ფილულების მაგალითი იყო ასეთი სხვადასხვა კრუზულზე მოხვედრილი ჩიტები, რომლებიც თუნდაც გარეგნულადაც ძალიან გავდნენ ერთმანეთს, ერთმანეთთან შეჯვარებას აღარ ახერხებდნენ, ან მარტო იმიტომ, რომ გეოგრაფიული იზოლაცია ჰქონდათ, დიდი ხნის მილიონობით ასეულობით წლების განმავლობაში, განვითარდნენ უკვე გაჩნდა ახალი სახეობები. ეხლა ლოგიკურია კითხვა, ხო, დღეს ხდება თუ არა კიდე ახალი სახეობების წარმოქმნა. 1900 წელს ლონდონში რო გააკეთეს ესა მეტრო, ხო? რაღაცა ნაწილი კოვბოების ჩავიდა და დაიწყო ცხოვრება ამ ტუნელებში, მეტროს ტუნელებში. და პირველი მსოფლიო ომის დროს ფაქტიურად თავდასხმას ახდენდნენ იმ ხალხს და ვინც მალებოდა და ბომბებს ვინც ემალებოდა ამ მეტროს ტუნელებში, ანუ საკვები ჰქონდათ ძალიან ბევრი. და დღეს 100 წლის მერე ხო მიწის ზევით და მიწის ქვევით მცხოვრები კოღოები უკვე გამოიყვნენ ერთმანეთს და სხვადასხვა ერთმანეთთან არაშეჯვარებადი ძალიან განსხვავებული ორი სხვადასხვა კოღოა, ხო? ანუ დღესაც მიდის ეს პროცესი ძალიან აქტიურად, ახალი სახეობები დღესაც წარმოიქმნება და არ ჭირდება მაინდამაინც ამას რაღაც ასეულობით წელი იმისთვის, რომ რაღაც ახალი სახეობა გაკეთდეს. დღესაც აი ხე ჩვენ დროში ხდება ესეთი რაღაცები, მაგრამ დღეს უკვე უმრავლესობა ახალი სახეობის წარმოშობის განპირობებულია ამას ქვია ანთროპოგენული ფაქტორი, ანუ ადამიანის ცხოვრებიდან ჩვენთვის საჭირო რაც ჩავთვალეთ იმას რომ ვაკეთებთ და ამ რაღაცამ რომ შეცვალა გარემო, აი ამ ცვლილებას ქვია ანთროპოგენული ცვლილება. ადამიანით განპირობებულ ცვლილებას და ეს არის ძირითადად მამოძრავებელი, ძალიან სწრაფი მამოძრავებელი ძალები, რომლებიც თქვათ ახალი სახეობების წარმოშობას უზრუნველყოფენ. ხა, რო არ გაეთხარათ და არ გაეკეთებინათ ეს მეტრო და მეორე შიგნიდან რო არ დაიწყოთ ეს კოღოები არ ჩასულან, არანაირი ეს ახალი კოღოს სახეობა არ წარმოებდა, ხო? მაგრამ ამას გარდა ჩვეულ რიტმში, თქვათ, ნელ-ნელა თითო რაღაცა პატარ-პატარა მუტაციით სხვაგან ბუნებაშიც არა ანთროპოგენული, მაგრამ ხდება ასევე ნელ-ნელა უბრალოდ ძალიან ახალი სახეობების წარმოქმნა, ხო? კარგი. დამამტკიცებელი რაღაცა. ეს მექანიზმებზე ვილაპარაკეთ, ხო? როგორ? დამამტკიცებელი რაღაცა ჩვენ ევოლუციით. მოლეკულების დონეზეც კი გავართ ერთმანეთს. დნმ ყველა ორგანიზმი აშენებულია ზუსტად ერთი და იგივე დნმ-ით. ზუსტად ერთი და იგივე 4 ნუკლეოტიდით, უბრალოდ ეს ნუკლეოტიდები სხვადასხვა თანმიმდევრობის ზის ერთმანეთის მიმართ, ხო? მეტი განსხვავება ჩემსა და დნმ-იან ვირუსს შორის არ არის მოლეკულურ დონეზე. მოლეკულას რო შეხედავს, ერთი და იგივე 10 ცგლა იმასაც და მეც, უბრალოდ იმას სხვა თანმიმდევრობით აქვს დალაგებული, მე სხვა თანმიმდევრობით, ხო? მაგას გარდა ენერგიის უნივერსალური მოლეკულა ყველგან არის ატომი. ვისაც ენერგია ჭირდება, ერთი და იგივე მოლეკულას ხმარობს, ყველა ხმარობს ატომს. ცოტა ეხლა ცოტა ზევით რა მოვიდეთ თათ მოლეკულებს რა შეხედეთ? დნმ-შიც კი ძალიან პატარაა განსხვავებები. აი რატო დავეტაკეთ მაინდამაინც ამ მაიმუნებს, ხო, რა გვინდო და რატო ვიძახით, რომ მაინდამაინც მაიმუნი ყველაზე ახლო წინაპარი. გენებს რო დავხედეთ, აი თქვათ ახლა ერთხელა მონაკვეთს უყურებ და შიმპანზეს, გორილას, ადამიანია პირველი, მეორე შიმპანზეა და მესამე გორილა და გაწითლებულია ადამიანს და მეორე შიმპანზეს და გორილას შორის რა განსხვავებებია ნუგლები. ძალიან პატარაა სხვაობა. სადღაცა 1-1.2%-ზეა ლაპარაკი. სულ. მაგრამ თუნდაც ადამიანს და თაგვს რო შეხედე, ხო? სად ჩვენ და სად თაგვები, რა გვაქვს საერთოს? არა, პრინციპში არაფერი, ხო? ადამიანს და თაგვს შორის განსხვავება არის სულ რაღაცა 15%. 85% გენებს გაკეთნაი ჩვენ და თაგვებს. წარმოიდგინე. ან ეს ყველაფერი გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვიფიქროთ, რომ ყავდა საერთო წინაპარი, რომ ყავდა თქვათ ხლიკთანაც და იმასთანაც და ამასთანაც ვიღაცა საერთო წინაპარი და არსებობდა ეს პირველი უჯრედი, რომელიც წარმოიქმნა, ხო?
რომელზეც მე ანთროპოლოგია ბევრს გამოყენებდა. შედარებითი ანატომია. არსებობს ასეთი მეცნიერების დარგია, ცალკე. ანუ ეს არის ჩვენი ჩონჩხი, ეს არის გორილას ჩონჩხი და ძალიან გავს ერთმანეთს. აი ძალიან გავს, ხო? მარა, თქვათ ახლა მე რო ვიძახი რომ ჩემი და ხოჭოსთან ქონდა მეთქი ყავდა საერთო წინაპარი თქო, სად ხოჭოს გარედანა აქ ეს ჩონჩხი საერთო შემოკრული და მე ძლოვანი სისტემა მაქვს, ხო? რა, სამანცად არის გავსება. ნებისმიერ ცოცხალ ორგანიზმს ახასიათებს ბილატერალური სიმეტრი. ანუ გვაქვს ყველას, ყველა ცოცხალს გვაქვს მარჯვენა და მარცხენა ნაწილი. ანუ მარჯვენა და მარცხენა შეიძლება გვიგოთ საერთოდ ის იმდროი წრიულია, მაგრამ აი შუაში რაღაცა გამყოფი ყოველთვის არსებობს და ერთი მხარე არსებობს და მეორე მხარე და ეს მხარეები ერთმანეთის სიმეტრიულია რაღაცა დონეზე. ჩვენ ზედა შუაში რო ჩაფწრა, რა თქმა უნდა ორგანოები თანაბრად არ არის ყველგან განაწილებული, მაგრამ გარედან რო შეხედო, ხო? გვაქვს ეს სიმეტრია მარჯვენა და მარცხენა, ხო? ორ-ორი ხეები და ორი თვალი გვაქვს. და ერთი რა თქმა ყველაფერი ცენტრში გვაქვს მოქცეული, ორი რა თქმა კაკეთი კი გვაქვს გადანაწილებული, ხო? მაგაზია ლაპარაკი, აი თუნდაც ამ ხოჭოებს ასევთივე ბილატერალური სიმეტრია ახასიათებს, ორი რაც აქვს კაკეთი კი აქვს და ერთი რაც აქვს ცენტრში აქვს მოქცეული, ხო? ამას გარდა ვთქვათ, ჩონჩხებს რო შეხედო, ხო? ყველა ხერხემლიანი წინაპარს უნდა ყოლოდა საერთო წინაპარი, რომელსაც ქონდა აი ესეთი აგებულების წინაკიდური. უკანა კიდურზე არ არის ლაპარაკი. მაინდამაინც წინაკიდურზე ლაპარაკი და მე იმის მიხედვით, ვინ სად დაიწყო ცხოვრება და რაში დაჭირდა ამ წინაკიდურის გამოყენება, წინაკიდურის განვითარება წავიდა სხვადასხვანაირად, ხო? და სხვადასხვანაირი გაჩნდა ეს კიდურები. და ну, расაც ვერსაც ვერ წავალთ და ვერ დავემალებით ნამარხები, ხო? არსებობს ერთუჯრედიანი ბაქტერიიდან დაწყებული, მეორე უზარმაზარ დინოზავრები დამთავრებული ნამარხები, რომლებშიც ძალიან ბევრი ასევე არის შუალედური გარდამავალი ფორმა. აი ის საერთო წინაპარი, ხო? როგორიც არის მაგალითად ეს არქეოპტერიქსი გაგონილი გექნება თავად და თუნდაც გერმანიაში იპოვეს დინოზავრსა და ჩიტს ფრინველს შორის არის. ანუ ფრთები აქვს, აი ისეთი ბუმბულები ჰქონდა ისეთი, როგორიც აქვთ ფრინველებს. მაგრამ თქვა კბილები ჰქონდა კიდე დანაწევრებული, ზოვანი სისტემა ისეთი ჰქონდა უფრო მსგავსებული, როგორც მას აქვთ ფრინველებია მაგათ დინოზავრებს და ნუ აი იდეალური შუალედური ფორმა. მე იყოს ეუჰიპოსი არის ესეთი ასევე ნამარხი ფორმა ნაპოვნი, რომელიც ცხენების და ჩლიქოსნების წინამორბედია და დინოზავრს და აი ჩლიქოსან ცხოველებს შორის არის გარდამავალი ფორმა. ანუ აი ეს შუალედური ფორმები, რომლებიც არც იქით არის, არც აქეთ არის, ხო? არც ერთია, არც მეორე და დღეს ასეთები არ არსებობს. ბევრია ნამარხი, მაგრამ ამას გარდა შუალედური ფორმები დღესაც ცოცხლობენ. მაგალითად არსებობენ მექსიკური ფეხებიანი თევზები, რომელსაც ჩვეულებრივ ეს ხუთითიანი ფეხები აქვთ, ოთხი ფეხი აქვს, მაგრამ არანაირი ფაფლი არაფერი არ აქვს, ლაპუჩები აქვს, თევზია, წყალში ცხოვრობს, წყლით სუნთქავს, ზედაპირზე არ მოდის, მაგრამ ნუ ფეხები აქვს. ხო, ფსკერზე დადის. აი ეგეთი არის ლამაზესი. აქ ცისფერი თვალები, აქ რიჟა, ესე რაღაცა თმები ვიცი. დანახი, გეკნება ვაკე საბურთალოზე იყო დიდხანს ბანერზე, იმაზე რა ქვია, National Geographic-ის ბანერი იყო ძალიან. ისეთი ჭორფლები აქვს, ცისფერი თვალები აქვს და რაღაცა რიჟა თმები და თან თევზია და თან დადის და არის უმამაზეს ელსაფარს. აი და ბოლო რაც არის და რასაც ასევე ვერსად ვერ წავალოთ, ეს არის გეოგრაფიული მკითხულება, ხო? ახლა აქ რო შეხედოთ წვითელი რაც არის თავის დროზე, ჯერ ერთი რო ფაზლივით დღემდე ფაზლივით ჯდება ერთმანეთში ეს ნაწილები, მაგრამ ამას გარდა აი ამ ნაწილებზე გავრცელებული სიცოცხლე, ხო? არის მარტო, თქვა ჩანთოსნებს რო შეხედოთ, ჩანთოსნები არის მარტო ამერიკაში, სამხრეთ ამერიკაში და ავსტრალიაში. აი აქ
ეს გაიყო, გაცილდა ერთმანეთს და მე დაგრჩა პრინციპში ერთმანეთგან ყველაზე დაშორებული რაც არის იმ ორ წერტილში, ხო? იმიტომ რომ რაღაცა მომენტში ერთად ცხოვრობდა და ნუ მე გაიჩალე და შეიცვალე, მაგრამ ჩათოსნები მეტი სხვა მარსიფიოსაც ხდება. მეტი სხვაგან არსა დაგხვდები, ხო? ეს არის პრინციპში აი ის რაც დღეს მინდოდა რომ მომეყოლა, ხო? ანუ მინდოდა რომ არ ვიცი რამდენად შევწერი, მაგრამ დამენახებინა რომ ევოლუცია არსებობს და გაგეგოთ რა არის ძირითადი რაც ამ ევოლუციას ამუშავებს, ხო? საფუძველი ამ ევოლუციის გადარჩევა ხდება, კარგი, მაგრამ ვის საფუძველზე ხდება? ეგეც თუ გაიგეთ ამ ლექციიდან ძალიან გამიხარდება. გამოგიზარდეთ პრეზენტაციასაც, გამოგიზარდეთ ასაკითხსაც და შემდგომში გავხსნით. და უი აი სა დამდეგა ხო? მე გავიზარდე. იქამდე.